მე ვარ ვენახი და თქვენ რტონი. მაცხოვრის ამ სიტყვებით და ვაზის ჯვრით ხელში შემოვიდა მეოთხე საუკუნეში საქართველოში ქრისტიანობის საქადაგებლად ქართველთა განმანათლებელი მოციქულთა სწორი ქალწული წმინდა ნინო. მის მიერ საქართველოში მოხდენილი პირველი სასწაულიც სწორედ ვაზის ჯვრის აყვავება იყო. ვაზისა და ღვინის განუზომელი ადგილი უჭირავს ქართველთა ყოფაცხოვრებაში. ვაზის კულტურის ამსახველ სახესიმბოლოებს ხვდებით ყველგან: მონუმენტურ სკულპტურაში, ფრესკაზე, ჭედურ ხელოვნებაში, ფოლკლორში, პროზასა და პოეზიაში, თანამედროვე მხატვრობაში, საფლავის ქვებსა და სამარხებში. საქართველო აღიარებულია ღვინის აკუნად, ქვეყანად, სადაც ადამიანმა პირველად მოაშინა ურა გარეული ვაზი, დაწურა ყურძენი და დააყენა ღვინო. მის სიკეთესის უხსოვარი დროიდან ეზიარა და დღემდე მისი ერთგული დარჩა. ქართველი კაცის ვაზისადმი განუზომელმა სიყვარულმა განაპირობა ასობით ვაზის ჯიშის გამოყვანა და სხვადასხვა სახის ღვინოების დაყენება. ისხარობდა ყველა კუთხეში. ყოველ რეგიონს გამორჩეული ჯიში გამოჰყავდა იმ კლიმატური პირობებისთვის შერჩეული და შემკვეებელი. ეს ცოტა ყოველმა მომხდურმა და ამიტომაც მტრობდნენ გამორჩეულად ამ ღვთაებრივ კულტურას, რათა ქართველთა ცნობიერებაში მისი ამოძირკვით ამოეზირკვათ ქრისტიანობა და ეროვნება. იცოდნენ ქართველისთვის ვენახის გადაწვა, ვენახის აკაჭვა, როგორც მას უწოდებდნენ, ყველაზე დიდი ტრაგედია იყო. თუმცა მაინც ვერაფერი დააკლეს. სწორედ ამას მოწმობს დღემდე ჩვენამდე მოღწეული ქრისტეშობამდე არქეოლოგიური ძეგლები, რომელთა უმთავრესი ეთნოლოგიური ატრიბუტი სწორედ ვაზის კულტურას უკავშირდება. 2013 წელს უნიკალური ქართული ქვევრის ღვინო დაყენების უძველესი ტრადიციული მეთოდი იუნესკოს არამატერიალური მემკვიდრეობის უნიკალურ ძეგლად აღიარეს, რამაც საქართველოს, როგორც ღვინის სამშობლოს მიმართ, საერთაშორისო ინტერესი კიდევ უფრო გაზარდა. გაჩნდა საჭიროება, რომ გახსნილიყო ქართული ვაზისა და ღვინის მუზეუმი. 2014 წელს საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით 4 ოქტომბერი ქართული ღვინის დღედ გამოცხადდა. 2015 წლის 4 ოქტომბერს კი ღვინის ეროვნული სააგენტოს ტერიტორიაზე ქართული ვაზისა და ღვინის მუზეუმი გაიხსნა. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ასეთი სახის მუზეუმი საქართველოში არ არსებობდა. უშუალოდ მეღვინეობის თემატიკა იყო ყოველთვის პოპულარული, მაგრამ არ იყო, ესე ვთქვათ, თვალსაჩინო სანახაობრივი მუზეუმი, სადაც შეეძლოთ როგორც, ესე ვთქვათ, უცხოელებს, ისე დარგი დაინტერესებული პირებს, რომ მოენახულებინათ, ენახათ, გაცნობოდნენ ამ მოცემულობას. ეს ექსპონატები, რასაც თქვენ აქ უყურებთ, ჯერ კიდევ 1960 წლიდან არის ამ შენობაში იმყოფება. აქ იმ პერიოდისათვის ჩატარდა მევენახეობა მეღვინეობის მსოფლიო კონგრესი, რომლისთვისაც იქნა შექმნილი ეს შენობა და მათ შორის მუზეუმი. ეს ექსპონატები, რომელიც თქვენ აქ ხედავთ, 1960 წლიდან არის ასეთ საგამოფენო სივრცეში მოთავსებული, როგორც სხვა შენობაში იყო, მაგრამ როგორც მოგახსენებთ, 4 ოქტომბრიდან უკვე ამ საგამოფენო სივრცე დაერთვა და აქ არის განთავსებული. მიუხედავად იმისა, რომ სამუზეუმო სივრცე შედარებით მცირეა, აქ ერთმანეთის გვერდით დამოყრილია უძველესი არქეოლოგიური უნიკალური მასალები: შულავერის, ტყვარარაქსის თუ თრიალეთის კულტურის უნიკალური ძეგლები. ჩვენ დავიწყეთ მუშაობა ჯერ კიდევ გასულ წელს ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ განვაახლეთ უნიკალური კოლექცია ენოთეკის. ეს იყო პრაქტიკულად დალუქული, შეიძლება ესე ითქვას, რომელიც არ იყო ხელმისაწვდომი მათთვის, ვისაც აინტერესებდა ამის ნახვა. ამას ემატება ის, რომ ეს გახლავთ ქართული ღვინის ცენტრი, სადაც წარმოდგენილია ასევე საგანმანათლებლო მიმართულებები. აქ არის მარანი, სადაც, ესე ვთქვათ, 60-იან წლებში აშენდა ეს შენობა ზოგადად და წარმოდგენილია მაქსიმალურად შევინარჩუნეთ ყველაფერი, რაც იყო ისტორიული და რისი შენახვა და შენარჩუნება და გადარჩენა შეიძლებოდა ზოგადად. ეს არის ენოთეკა, ეს გახლავთ პროფესიონალური სადეგუსტაციო, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია დარგის ხელშეწყობისთვის, ასევე ტრენინგ ცენტრი, რომელიც ითვალისწინებს მასტერ კლასებს, რომელიც სხვათაშორის ახლა ჩვენს თანამშრომლებს უტარდებათ და შესაბამისად ჩვენ გვინდა, რომ განსაკუთრებული მემორანდუმი გავაფორმოთ ღვინის ფონდთან და შესაბამისად უკვე ვისაც ექნება სურვილი, ყველა ჩავთოთ ამ პროგრამაში. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ასევე დავიწყეთ დარგის ხელშეწყობა ენერგების კუთხით, სადაც წარმოდგენილია ჯიღაურის მეურნეობაში საქართველოს ენდემური ვაზის ჯიშები, რომელიც არის 4-ზე მეტი უკვე აღდგენილი და ჩვენ ექსპედიცია გვაქვს სხვადასხვა ქვეყანაში, რომელიც აგრძელებს ამ უნიკალური ვაზის ჯიშების აღდგენას.
და პოპულარიზაციას, რომელსაც ჩვენ ასევე საპატრიარქოსთან ერთად გეგმავთ, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით დაუბრუნოთ მათ სამშობლოს ის იშვიათი ვაზის ჯიშები, რომელიც დიდი ხანია უკვე აღარ არის წარმოდგენილი იმ რეგიონებში, სადაც ისინი იყვნენ წლების წინ, საუკუნეების წინ. Და რა თქმა უნდა, უძველესი მეღვინეობა არ შეიძლებოდა ჩვენ ეს შესაძლებლობა არ გამოგვეყენებინა. Თქვენ რასაც ხედავთ ეს ექსპონატები, რომელიც წარმოდგენილი არის ჩვენი საკუთრება, შეიძლება ასე ითქვას, და ბევრი რამ ოჯახებიდან დააბრუნეს ადამიანებმა, რომლებიც აქ მუშაობდნენ და გადაარჩინეს, და ეს ჩვენთვის ნამდვილად საპატიო და სპეციალური კუთხეც კი მოუწყვეთ იმ არტეფაქტებს და ექსპონატებს, რომელიც ესე ვთქვათ ოჯახებიდან დააბრუნდა, და ჩვენ კიდევ ველოდებით, გვაქვს სხვათაშორის კიდევ სხვა დამატებით შემოვიდა კიდევ რამოდენიმე ექსპონატი, რომელსაც ჩვენ განვათავსებთ ასევე ამ მუზეუმში. ასევე გეგმავთ გაფართოება საკმაოდ ესე ვთქვათ ვრცლად და გლობალურად გვინდა ეს ყველაფერი წარმოადგინოთ, და ძალიან მალე ეს იქნება ღია საზოგადოებისთვის, ჩვენ გვინდა სკოლებისთვის, სასწავლებლებისთვის გავაკეთოთ სპეციალური დღეები, სადაც სტუდენტებს, მოსწავლეებს მოვიყვან და მათ გავაცნობთ, ვაზიარებთ მთელი ესე ვთქვათ ქართული მეღვინეობის ისტორიას. ეს არის პირველი ვიტრინა ჩვენი გამოფენის, რომელიც იწყება 6000-8000 წლის წინანდელი ისტორიით. ეს არის რუკა, გამოქვეყნებული ერთ-ერთ იტალიურ წიგნში, რომელიც საკმაოდ პოპულარულია და საერთაშორისო პრემია აქვს მიღებული, თუმცა კავკასია როგორც ვაზის გავრცელების ცენტრი. ეს არის ცნობილი ჭურჭელი, რომელიც დაცულია ღვინის ეროვნულ მუზეუმში, და მისი, ასე ვთქვათ, ტყუპის ცას არ ვიტყოდი, მაგრამ მისი, ასე ვთქვათ, თანამედროვეა ეს მეორე ჭურჭელი, ორიგინალი, რომელიც იგივე პერიოდით არის დათარიღებული, იგივე არქეოლოგიური პერიოდის გათხრებიდან არის მოპოვებული, და ისიც ორიგინალია ჩვენ ასე გვეხარია. შემდეგ შულავერის კულტურას მოძებდა ყარარაქსის კულტურა, რომელიც უფრო გაფართოვდა, და მეღვინეობა, მევენახეობის კულტურა შემდეგ ჩვენ წილა აზიაში გავრცელდა ამ კულტურის რუს. გვაქვს თრიალეთის პერიოდის თასები, გვაქვს კოლხური ცულები, გვაქვს სხვადასხვა რიტონები, გვაქვს ესე ვთქვათ ბალთა ეგრეთ წოდებული, სადაც ღვინის რიტუალური გამოსახულება არის, ღვინის მის სხვა ეპოქას მიეკუთვნება. ამ 4 კვევს შორის 1000 საუკუნეა სხვაობა, და ჩვენ იმიტომ გვაქვს წარმოდგენილი, რომ აი ნახველმა ნახოს, რომ ჯერ კიდევ პირველი 1000 წლებიდან მეშველი წელს აღრიცხვის მერვე საუკუნიდან ქვევრი უკვე ჩამოყალიბებული ფორმა აქვს, ისეთი ფორმა აქვს, როგორც დღეს არის. შემდეგ კი შუა საუკუნეებში და დღევანდელ და დიდი სხვაობა არის გარდა ზომებისა. ესენი არიან, არის, ვფიქრობ, რომ ეს ერთი კაცის დასალევია, რაღაც საქართველოს ასემ. ეს იყო ღვინის მოსატანი ჭურჭელი, ძირითადად რაჭაში იყენებდნენ მაგიდაზე. ეს არის ეთნოგრაფიული ვიტრინა, ეთნოგრაფია დაახლოებით მე-19 საუკუნეები. სხვადასხვა ჭურჭელია, ეს არის მაგალითად ქვევრი და ღვინის ამოსაღები, ასე ვთქვათ, ის ჭურჭელი, რომელიც ღვინის მოხმარებისათვის იყო გამოყენებული. ღვინის ეროვნული სააგენტო მემკვიდრე არის ეგრეთ წოდებული სამტრესტის, რომელიც იყო საბჭოთა პერიოდის დიდი ორგანიზაცია, რომელიც საქართველოს მეღვინეობა მევენახეობას კურირებდა. და აქ არიან ის მედლები და ის ღვინოები და გარკვეულწილად ის ეტიკეტები, თუმცა ცოტა ძველია, მაგრამ აქ არის ის მე-20 საუკუნის პერიოდის ღვინოები და ძილოს რაღაცა ძალიან მცირე ნაწილი, რაც ქართულმა ღვინოებმა მიიღეს. სამუზეუმო სივრცე მოიცავს უნიკალურ ენოთეკას, რომელშიც 25000-მდე ბოთლი სხვადასხვა პერიოდის ღვინოა დაცული. ჩვენ ვიმოყოფებით ამჯერად ღვინის ეროვნული სააგენტოს ღვინის მუზეუმში. ღვინის მუზეუმს მეორენაირად სხვაგვარად ენოთეკასაც უწოდებენ. ანუ ეს არის ენოთეკა, საცავი ღვინისა, სადაც თქვენ ხედავთ არის დაცული სხვადასხვა სახის ბოთლები, სხვადასხვა სახის, ასე ვთქვათ, თაროებზე. ეს არის კლასიკური ტიპი წესი, როგორ არის მოწყობილი ღვინის მუზეუმი, როგორ არის მოწყობილი ეს კერძოთ ეს მუზეუმი. თითოეულ თაროზე არის
სხვადასხვა ადგილისთან მოსული, სხვადასხვა წელს დამზადებული ღვინოები, ძალიან ბევრი. აქ ეს კოლექცია შექმნილი არის 1960 წელს, მაგრამ მასში გამოყენებული იყო, როდესაც ეს კოლექცია იქნებოდა, მათ გამოიყენეს უკვე ღვინოები სხვა კოლექციებიდან, ანუ შეაგროვეს და აქედან გამომდინარე კოლექციის ხარჯება საკმაოდ დიდია. უძველესი ნიმუში ამჯერად 1909 წელს არის, მაგრამ რომ აქ მუშაობა დავიწყე 1898-ის იყო ეს ყველაზე პირველი ნიმუში, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ გადის ღვინო, რომელიც მუზეუმში იწყობა და ინახებენოთეკაში, ის სხვადასხვა დანიშნულება აქვს. პირველი დანიშნულება ეს არის, რომ მოხდეს ჯერ ბიომრავალფეროვნება იქნეს წარმოდგენილი, შემდეგ მოხდეს გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამა თუ ღვინის სიცოცხლის უნარიანობის შეფასება, მათი დავარგების პოტენციალის შეფასება და ბოლოს გადადის სამუზეუმო ექსპონატად ხდება, რომელიც, ასე ვთქვათ, საინტერესოა სამეცნიერო კვლევისათვის. ეს არის ერთ-ერთი საქართველოში არსებული კოლექციებს შორის, საბედნიეროდ რამდენიმე არის საქართველოში, ერთ-ერთი მრავალფეროვანი და საკმაოდ ძველი, თუმცა არის აი მაგალითად წინანდალში შედარებით უფრო ძველი მუზეუმი არის, ძველი ნიმუშები. დიახ, 19 საუკუნიდან არის, მაგრამ განსხვავებით იმ მუზეუმისა, ჩვენთან ნიმუშების რაოდენობა შედარებით მეტია, ბოთლების რაოდენობა დაახლოებით 23-25000-ია და ასე ვთქვათ, შედარებით მეტ წარმოდგენას იძლევა საქართველოს მეღვინეობის შესახებ. თითოეული ბოთლი ხშირად ძალიან იმ პერიოდისაც არის, რომელ პერიოდშიდაც მათ ხდებოდა. ეხლა დღეს მაგალითად ესეთი ბოთლები, რომელსაც ორნამენტები აქვს, აღარ არის. ამიტომ ეს არის ისტორია და ქართული მეღვინეობის ამ შემთხვევაში მევენახეობისა. ორნამენტები როგორ? აი, მაგალითად აი ესეთი რაღაც. ჩვენთვის რო ასეთი მუზეუმის არსებობა, ეს მეტყველებს მაღალ კულტურაზე, ქართული მეღვინეობის, ქართული მევენახეობის, რომ წლების განმავლობაში, ახლა დღეს უკვე 1909 წლიდან თუ დავთვლით 100 წელია დაახლოებით გასული, რომ ეს დარგი სპეციალისტები ფიქრობდნენ, რომ ეს ნიმუშები, რომელსაც ისინი აწარმოებდნენ, შეენახათ და მოიტანათ დღევანდელ, ასე ვთქვათ, თაობამდე. აქვეა უნიკალური ქართული ტრადიციული მარანი, თიხისა და სპილენძის ჭურჭლით, ბევრი სარეცხი იარაღებით და უნიკალური ინფორმაციით. ჩვენ ვიმყოფებით ისე ღვინის ეროვნული სააგენტოს ერთ-ერთ განყოფილებაში, რაც არის ღვინის მარანი, ტრადიციული მარანი ქვევრებით, რომელიც ასევე ისტორიულია, ეს არის 60 წლებში გაკეთებული. აქ არის სხვადასხვა ოდენობის ქვევრი, სხვადასხვა ტევადობის, დაწყებული რაღაც 2 ტონიდან 30 ლიტრამდე, როგორც მოკლედ ქართული ტრადიციული მარანი. როდესაც ჩვენ ხდებოდა ამ შენობის რეკონსტრუქცია, იყო ჩაფიქრებული როგორც მუზეუმი, ეს განყოფილება გაკეთდა როგორც ჩანაფიქრი, ასეთ იყო, რომ ეთნოგრაფიული ნაწილის ერთ-ერთი შემადგენელი, რომ განსაკუთრებით უცხოელ თუ ქართველ დამთვალიერებლებს ენახა ღვინო მისი ტრადიციული გზით, როგორ მზადდება საქართველოში. ამიტომ ეს განყოფილება არის ასეთი სახით წარმოდგენილი. ქვევრები, ვარაუდოთ, რომ მომავალ წელს დავუმატებთ საწნახელს, რომელიც ტიპიური ატრიბუტი არის ქართული მარნისა. აქ არის თაროებში, თქვენ ხედავთ, სხვადასხვა მეღვინეობისათვის საჭირო იარაღებს, აქ არის ჭური სამცხელი, აქ არის თაღარი ტკბილის ასე ვთქვათ მისამართად ქვევრისაკენ და სხვადასხვა მოწყობილები, რომელიც ტიპიურია ქართულ მარანში და სჭირდება ღვინის მოულას, დაყენებას, შენახვას, გადაღებას და ასე შემდეგ. მიუხედავად არსებობის მცირე დროისა, ღვინის მუზეუმის მიმართ უკვე დიდია დაინტერესება.
ბუნებრივია თავშევი კავი დაკონკრეტებისგან დელეგაციებისა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მათ მოლოდინს როგორც ჩანს იმდენად გადააჭარბა იმან, რაც აქ ნახეს რეალურად, იმიტომ რომ მართლა რთულია ერთი შეხედვით შემოვდივართ ეზოში, სადაც წარმოდგენილია რამოდენიმე კორპუსი და მათ შორის არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცენტრალური ოფისი და შემდეგ ხედავთ განახლებულ შენობას და რაც უფრო მეც ვათვალიერთ, მით უფრო მეტი ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ სიურპრიზი ხდება. Რა თქმა უნდა, ძალიან დიდი რეაქცია იყო, ეს არის ძალიან დიდი პოზიტივი და შესაბამისად არაერთი თხოვნა ყოფილა, რომ საერთაშორისო დელეგაციების შემთხვევაში ჩვენ მათ უმასპინძლოთ, იმიტომ რომ აქ ასევე არის სივრცეები, სადაც ამის შესაძლებლობებია, რომელიც ესე ვთქვათ, ძალიან ბევრ დიდ ტრადიციას ახსენებს ნებისმიერს, ვისაც ჰქონია შეხება და ვისაც არ ჰქონია კიდევ უფრო საინტერესო გარემოს ქმნის მათთვის. Და შესაბამისად ჩვენ უკვე არაერთი საპატიო დელეგაცია და მნიშვნელოვანი სტუმარი მივიღეთ და ვფიქრობ, რომ ეს კარგი ტრადიცია ინერგება, ზოგადად მიუხედავად იმისა, რომ სულ ახლა ხან 4 ოქტომბერს მოხდა ინაუგურაცია და გახსნა ამ შენობისა, მათ შორის ამ მუზეუმის და ენოთეკის, ამიტომ ვფიქრობთ, რომ მომავალი წელი კიდევ უფრო საინტერესო და სტუმრიანი იქნება. ჩვენ წარმატებას უსურვებთ ვაზისა და ღვინის მუზეუმს და ყველა დაინტერესებულ პირს ვურჩევთ ნახოს ეს უნიკალური ქართული ღვინის მუზეუმი, რომელიც ზედმიწევნით ასახავს საქართველოს, როგორც ღვინის სამშობლოს უწყვეტ ისტორიას.